დარეგისტრირებული არის 42,000 ადამიანი. გადავსებული არის ანაკლის, განმუხურის, გავლილი აქვს რაღაც სხვა რაღაცის რეგისტრაცია გადასმენელი ბილეთი. და ყოველდღიურად პირადად უსაფრთხოება როგორც ყოველთვის 10,000 კაცი იცხოვრებს კარვებში, კოლონები ჩამოაქვს ავტობუსების სხვადასხვა ქვეყნებიდან. ხვალ 2 აგვისტოს სამშაბათს საღამოს 8 საათზე აი ამ უმნიშვნელოვანეს ისტორიულ და საამაყო ადგილას სამეგრელოს ცენტრში და გულში დადიანების სასახლეში ძალიან დიდი ზეიმი იქნება. ხვალ ჩვენ აქ გამოვაცხადებთ ჯემფესტის გეგმებს, ჩვენ აქ გამოვხელთ ძალიან დიდ საიდუმლოს და სიურპრიზს და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ჩვენ პირველად ჯემფესტის მთავარ პრომო ვიდეოს, რომელიც თავიდან ბოლომდე არის გადაღებული სამეგრელოში, პირველად ვაჩვენებთ სამეგრელოს და მის პრემიერას გავმართავთ დადიანების სასახლეში. ჯემფესტამდე ერთი კვირით ადრე ჩვენ ხსნით, ასე ვთქვათ, ყველაზე მთავარ კამპანიას და ამას ვაკეთებთ დადიანების სასახლიდან ზუგდიდით.